საღამოშიდობისა გმადლობთ, რომ გვიყურებთ. ესაა ახალკაცის მატრიცა, გადაცემა რეალობაზე, რომელშიც ცხოვრობდა, რომელსაც ხშირად არგვაჩვენებენ. დასაწყისში მოკლე თემებისა და სტუმრების შესახებ. Alpha Comma, თბილისის ანძის მართულმა კომპანიამ, მარეგულირებელი კომისიის ბრძანება შეასრულა და მეცხრე არხი ანძიდან გათიშა. Ამ თემაზე მეცხრე არხის გენერალური დირექტორი კახა ბექაური და სტერეო პლუსის დამფუძნებელი დირექტორი დავით ზილფიმიანი მატრიცაში. მომდევნო თემა უფრო მეტად კონტროლის პალატას შეეხება, უფრო სწორედ ეს თემა შეიძლება ასე ითქვას ორად გაიყოფა. Დღეს კონტროლის პალატამ სასამართლოს მიმართა წინადადებით ბიზინა ივანიშვილი დააჯარიმოს, რადგან იგი ისე თქვა პოლიტიკურ კანონებს არღვევს. Ასევე კონტროლის პალატას უკავშირდება ჩვენი კიდევ ერთი თემა. ამ შემთხვევაში უკვე კონტროლის პალატას მიმართეს წინადადებით მან ნაციონალური მოძრაობის შეხვედრები შეისწავლოს. მატრიცაში ორი იურისტი, შოთა თადუმაძე და ლელა ტალიური. თუმცა მანამდე, სანამ ამ თემებზე გადავალთ, ჩართვა ქუთაისიდან, სადაც დღეს შენებარე პარლამენტის შენობა ჩამოინგრა, ნოდარ ჩაჩუა იმყოფება ამჯერად ქუთაისში. ნოდარ, საღამოშვიდობისა, თუ გაირკვა რაიმე ახალი, პირველ რიგში თავისთავად ხარია დაზარალებულებზეა საუბარი, განსხვავებული რიცხვები სახელდება თბილისში, საუბარი იმაზე, რომ დაიღუპა 1, 2, 3 ადამიანი, ასევე საუბარი არის 23, 25 დაზარალებულზე, ეს პირველი და მეორე, თუ გამოვიდა ვინმე ოფიციალური განცხადება, თუ არის ოფიციალური ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რა მოხდა დღეს ქუთაისში. გოგი, ოფიციალური განცხადება იმასთან დაკავშირებით, თუ რა მოხდა დღეს ქუთაისში და კონკრეტულად პარლამენტის რა ნაწილი დაზიანდა არ გაკეთებულა. ერთადერთი, რაც ამ ეტაპზე შემიძლია დაგიდასტუროთ, არის ის, რომ ლევან სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროში პარლამენტის შენობიდან დაზიანების დროს გარდაცვლილი ადამიანი, ერთი ადამიანი მიიყვანეს სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროში და ამ წუთებში უტარდება ექსპერტიზა. სხვა ინფორმაციის მოპოვება ჩვენ ექსპერტიზის ბიუროსთან ვერ მოახერხეთ. დაცვა არ გვაძლევდა შესაძლებლობას, შევსულიყავით შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე. თავად ეზოში კი საკმაოდ დიდი რაოდენობით პოლიციის თანამშრომლები იყვნენ მობილიზებულები. ასევე ჩვენ 5 საათიდან ცდილობთ გავიგოთ, თუ რა მოხდა კონკრეტულად და მიუახლოვდეთ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიას. თუმცა ჩვენ საპატრულო პოლიციის თანამშრომლები და ასევე ადგილობრივი პოლიციის თანამშრომლები არ გვაძლევენ იმის შესაძლებლობას, რომ ნახოთ კონკრეტულად პარლამენტის რა ნაწილია დაზიანებული. რაც შეეხება აკულუარული ინფორმაციით, არაოფიციალური ინფორმაციით, ჩამოინგრა 10 მეტრის კედელი პარლამენტის უკან მდებარე ორსართულიან შენობაში, სადაც პარლამენტის აპარატი უნდა განთავსებულიყო. დაშავებულებთან დაკავშირებით კი თავად აქ ადგილობრივებს გავესაუბრეთ, თუ ქონდათ მათ რაიმე ინფორმაცია ან გაიგეს რაიმე ამის შესახებ. ტელეკამერებთან ყველა ერიდება საუბარს, თუმცა აცხადებენ, რომ რამდენიმე სასტრაფოს მანქანა პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე დღეს დაინახეს, სხვა ინფორმაცია კი მათ არ აქვთ. ასევე ამბობენ იმასაც, რომ დაშავებულია დაახლოებით 22-მდე ადამიანი, თუმცა როგორც წეგან გითხარით, ეს არის არაოფიციალური ინფორმაცია, ოფიციალურად კი კომენტარი გარდაცვლილთან დაკავშირებით მხოლოდ ერთ გარდაცვლილზეა გაკეთებული. ჩვენ ასევე სატელეფონო საუბარი ქონდა სასტრაფოს პრესამსახურთან, წარმომადგენელთან, რომელმაც დაგვიდასტურა ერთი ადამიანის გარდაცვალების შესახებ ინფორმაცია, თუმცა სხვა დაშავებულებზე ინფორმაცია არ მოუწოდებია. ნოდა, რამბობენ, გავრცელდა ესეთი ინფორმაციაც, რომ შენობის ის ნაწილიც კი, რომელიც საზეიმოდ გაიხსნა 26 მაის, გარკვეულწილად ჩამონგრეულია, უფრო სწორედ შუშები, რომელთაც პარლამენტის შენობა არის შენკული, უკვე აღარ არის თავის ადგილზე, ეს იმ ნაწილს ეხება, რომელიც უკვე ოფიციალურად გახსნილია. თუ შეგიძლიათ ეს დაგვიდასტუროთ, თუ ჩანს ეს ჩვეულებრივი თვალით დაკვირვებით. მე არ შემიძლია გოგი ამ ინფორმაციის დადასტურება, რადგან მხოლოდ და მხოლოდ აი ამ ნაწილს ხედავ, რომელსაც თქვენ კადრშიც ხედავთ და აქ შეიძლება ითქვას, რომ მდგომარეობა არ არის შეცვლილი ჩვენ ბოლო ინფორმაციით. ნუ თავად პარლამენტის, ანუ შუშები, როგორც გავრცელებულია ინფორმაცია, არ არის დაზიანებული. ნუ ყოველ შემთხვევაში წინაფასადი ამის თქმის შესაძლებლობას არ გვაძლევს. რაც შეეხება უკან რა მდგომარეობა, ეს უკვე ჩვენთვის არ არის ცნობილი. აქ ასევე დღეს იმასაც ამბობდნენ, რომ ეს არ მომხდარა პარლამენტის, ანუ არანაირი დაზიანება არ მოსულია პარლამენტის შენობას. ეს მოხდა სხვა შენობაში, რომელიც იმყოფებოდა დაახლოებით 100 მეტრის რადიუსზე, თუმცა მე შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ 100 მეტრის რადიუსზე არის არანაირი სხვა შენობა ნაგებობა არ დგას. ეს არის მხოლოდ პარლამენტის შენობა, პარლამენტის უკან არის ორსართულიანი შენობა, სადაც აპარატი უნდა განთავსდეს, ხოლო ცოტა უფრო მოშორებით კი მთავრობის სახლი, რომელიც აბსოლუტურად შეიძლება ითქვას, რომ საღად გამოიყურება.
დიდი მადლობა ნოდა, ნოდარ ჩაჩვაგვერთებოდა ქუთაისიდან. იმედია ახალი ინფორმაციის შემთხვევაში ჩვენ საშუალება გექნება კიდევ ჩართოთ ეთერში და დაუბრუნდეთ დღევანდელი მატრიცის თემას. მეცხრე არხი თბილისის ანძიდან გაითიშა. მიუხედავთ იმისა, რომ დღეს მთელი დღის განმავლობაში ჩვენ სტუდიებში მოდიოდნენ ჟურნალისტები, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები და სოლიდარობას გვიცხადებდნენ და ხელისუფლებას მოუწოდებდნენ არ გამოერთოთ მეცხრე არხი ეგრეთ წოდებული მეტრული დიაპაზონიდან. ალფა კომმა, თბილისის ანძის მართულმა კომპანიამ, მარეგულირებელი კომისიის ბრძანება მაინც შეასრულა. მეცხრე არხის ყურება ამჟამად ისევ მხოლოდ სატელიტური ანტენისა და ინტერნეტის დახმარებით შეიძლება. მატრიცის სტუმრები ამ თემასთან დაკავშირებით არიან მეცხრე არხის გენერალური დირექტორი კახაბერ ქაური და სტერეო პლუსის დამფუძნებელი დირექტორი დავით ზელფენიანი. საღამოშვიდობის საბატონებო, მადლობა მობრძანებისთვის. რთული დღე გქონდა დღეს, მაგრამ დავმარცხდით, ბატონო ხა, დამთავრდა ყველაფერი. გავხდიშეს და გავხდიშეს. მარტო დღეს? დღეს განსაკუთრებულად რთული იყო. და რაღაც იმედიც გაჩნდა თითქოს მხარდაჭერის შემდეგ, რომ მაინც დაფიქრდებოდნენ და არ ჩაიდნენ იმასაც ჩაიდნენ. თუმცა როგორც ჩანს არ გაამართლა ჩვენ მეინ. არა, დამარცხებაზე ალბათ აბარაგი ზედმეტი არ დავმარცხდით, რა თქმა უნდა. ეს მხოლოდ არის შემდეგი, ანუ კიდევ ერთი ახალი ფაქტი საქართველოსი თავისუფალი სიტყვის შეზღუდვის, მედიაზე თავდასხმის უხეში შეზღუდვის. ესეთი ფაქტები ჩვენ გვქონია ბოლო პერიოდში, არა მარტო ბოლო პერიოდში, 2003 წლიდან თუ ჩვენ გადავავლეთ თვალს, ვიცით, რომ ძალიან ბევრი არხი დაიხურა. მეცხრე არხი არის ერთ-ერთი იმ რიგში, რომელზე საუბარი შეიძლება. კი, ძალიან ბევრი არხი იყო. საბედნიეროდ ჩვენ არ დავხვდით. ხო, იბერია ძალიან, ანუ რამდენიმე არხი დაიხურა 2003 წლის შემდეგ, დანარჩენი არხები ვინც დარჩა და დღეს მოუწყებლობს, მე არ შევწდები თუ ვიტყვი არც ერთ არხს ძველი მფლობელი არ დარჩენია, ანუ ყველას მფლობელი ამოიცვალა. ამის გარდა ძალიან ბევრი ფაქტი იყო შეჭრის, ნუ იმედზე რომ აღარ ველაპარაკოთ, ხო, იმედი, მაესტრო, ბოლო იბერია კიდე უფრო ადრე მაესტროში შეჭრის ფაქტი. უფრო ბოლო პერიოდის უკვე მეცხრე არხთან დაკავშირებული თემები, ხო, რომ ძალიან ბევრჯერ ეს მედიაში ცნობილი იყო, ამას საჯაროდ ვაცხადებდით და ეს ფაქტები ცნობილია საზოგადოებისთვისაც, რომ დაახლოებით 7-ჯერ მეცხრე არხისთვის განკუთვნილი ტექნიკა, რომლის იმპორტს ვაკეთებდით მაუწყებლობისთვის, საჭირო ტექნიკა დაწვეს საბაჟოზე. ყოველდღურად ხდება ფაქტები სატელიტური ანტენების გავრცელების ხელშეშლაზე. და დაგვირგვინდა იმით, რომ აბსოლუტურად კანონიერად ორ იურიდიულ სუბიექტს შორის გაფორმებული ხელშეკრულების თანახმად მეცხრე არხის სიგნალი ვრცელდებოდა სტერეო პლუსის F13 რადიოსიხშირულ დიაპაზონზე და აბსოლუტურად უკანონოდ გუშინ უპრეცედენტო ფაქტი მოხდა. მარეგულირებელმა კომისიამ გამოიტანა გადაწყვეტილება მეცხრე არხის გათიშვის შესახებ. ანუ პირდაპირ ჩაწერა გადაწყვეტილებაში, რომ გადამცემი უნდა გამოირთოს. ბატონო დავით, საუბარი იყო იმაზე, რომ თქვენი ლიცენზია, თქვენ მართალია გაძლევთ საშუალებას გაავრცელოთ რაღაც ინფორმაცია, ანუ სიგნალი გავუშვათ, ესე ვთქვათ, მაგრამ არ გაძლევთ უფლებას, ვთქვათ, ტელევიზია, მეცხრე არხი იქნება ეს თუ სხვა არხი, ჩართოთ ესე პირდაპირ ეთერში და გავუშვათ ის. საიდან იცით? მე უსმინე იმათ იურისტების განმარტებას, არა, მე თქვენგან მაინტერესებს, წერია თუ არა ამ ლიცენზიაში რაიმე მსგავსი. ლიცენზიის ორიგინალი უჭირავს ახლა ხელში ბატონ კახას, მე ამასაც დაუბრუნდებით. საერთოდ უვიცობას სამსვარი არ აქვს, როგორც იტყვიან. დღეს საინტერესო ფაქტი მოხდა. საღამოს შეხვედრა იყო დანიშნული, დებატები იყო ჩემი და წარმომადგენლისა კომისიის. და ერთ-ერთმა ამათგანმა, კახი ყურაშვილმა, თურმე დაურეკა მერე და უარი განაცხადა ჩემთან დებატებზე. ეს გასაგებია, რატოც გააკეთა. მას ჩემთან სადებატო ნამდვილად არ აქვს, ხო? მაგრამ მერე შემდეგ თანხმობა განაცხადა ნინოსთან, ჯანგირაშვილთან ერთად დაჯდომაზე. და ყველა სასაცილო იცით რა არის? მე უყურე ამ გადაცემას და პირველად კახი ყურაშვილი ნინო ჯანგირაშვილთან აპელირებდა ტექნიკური პარამეტრებით. იურისტები საუბრობდნენ ფიზიკაზე. ხო, აი წარმოიდგინე. ეს ამიტომ თქვენ იურისპუდენციაზე გვესაუბრეთ. ხო, მე ძალიან ისეთი ოპტიმისტურად და უკვე როგორ ავარ იცით? აი ესე ვაკეთებ. მე ამაზე გეტყვით კიდე ეს რაღაცა, აი რაღაცას მახსენებს. ხო და ნუ არ მოისურვა, არ მოისურვა. ეხლა დღეს თურმე, მთელი დღე ზიან, თქვა. და აი უყურებთ, ესე იგი ზიან და სიამოვნებთ. ის ფაქტი, რომ ჩვენი ინჟინრები იქ წვალობენ და ასწორებენ იმას, რაც აი ტექნიკური ხარვეზე რო იყო ლაპარაკი და ცხადი აღმოფხრეს, მაგრამ ამ აღურფრის რეგისტრაციას მე ამიერიდან აღარ მოვახდენ მათი
უწების საშუალებით. მე მივიღე გადაწყვეტილება, მე უკვე დამთავრდნენ ჩემი კოლეგები ევროპიდან და ამერიკიდან, თბილისში ვაპირებ მოვაწყო კონფერენცია. სადაც იქნება ლაპარაკი აი იმაზე, ლიცენზია, აი ესეთი ლიცენზია თელს მსოფლიოში, აი ესეთი fixed and mobile რას ნიშნავს. Ну, ახლა მე გეტყვით, ეს არის ყველაზე დიდი ლიცენზია. ეს არის გაცილებით დიდი ლიცენზია, ვიდრე თუნდაც სამაუწყებლო, იმიტომ რომ სამაუწყებლო არის ქვენაწილი fixed and mobile. და ამათ fixed and mobile დღეს როგორ გაიგეს, იცით რომ აიო თავის მოძრავ აპარატსო და უძრავ სტუდიასო მიაწოდოსო და სხვებს რატო? არა, fixed and mobile სუ სხვა გაშიფრო აქვს ამას, რომ ჯერ ერთი მოძრავ და ფიქსირებულებსაც შემიძლია მივაწოდო და გამოვასხივო კიდეც მოძრავი და ფიქსირებულიდან. ანუ ეს არის ყველაფერი. ამის გარდა რა რჩება? რჩება მარტო სატელაით, ვიცით რაც არის და კიდე რჩება air communication. ეს სულ სხვა რამეა, ანუ თვითფრინავების კომუნიკაციისთვის. არსებობს კიდე ქვე, ასე ვთქვათ, broadcasting. ეს fixed and mobile ვისაც გააჩინი და სრული ღირებულება აქვს გადახდილი დღეს მთელ სოფლიოში. ამ ლიცენზიით თუ რამის გაკეთება შეიძლება? არა აქვს მნიშვნელობა, ტელეფონი იქნება ეს, ინტერნეტი, ტელევიზია, რადიო, ყველაფრის უფლება აქვს ყველგან. მაგრამ ეხლა კიდე ერთხელ გითხარით, უბიცობის ელემენტია. Ну, კონფერენციაზე ამას როცა გააჟღერებენ, სხვები შეიძლება უფრო დაიჯერონ, იმიტომ რომ ჩემ ლაპარაკს აზრი არ აქვს. კედელს არჯერად ბატონო დაიდი. კედელს ფიზიკოსებს დაუჯერებ. შეაყარეო და თან რასამოდა ეს ლიცენზიაო სარელეო. სარელეო არ არის ყურაშვილო ეს ლიცენზია. Ну, რაღაც ეთყობა ისწავლა ტერმინი სარელეო. არა, ნინო საუბრობ კოდირებით გადასცესო, რატო? სადმე წერია რომ მე კოდირებით უნდა გადავწერ ამ კოდირებაზე წერია საერთოდ რომ ეს უნდა იყოს კოდირება. და მე რა ეგონა ისეთ რომ კოდირებით თუ გადავწერ, ის მესამე პირამდე ვერ მიაღწევს ტალღა ამ შემთხვევაში. Ну, სრულ უვიცობასთან გვაქვს რა საქმე და ეხლა კომენტარი უვიცობაზე მე მგონი არ ვიცი, ეხლა სიცილში უნდა გადავწერ. ძალიან მიხარია რომ კარკასიაძე ხარ, მე მეგონა რომ თქვენ ნანობთ კიდევაც გარკვეულწილად რომ საერთოდ მეცხრე ერთთან საქმე დაიჭირეთ. რას ბრძანებთ? მე 6 ლიცენზია მაქვს, ეხლა გული ნუ გავუსწრებთ, გუშინ გააჟღერეს. რომ ჩანაწერი გვაქვს. 5 ლიცენზიაო ბატონო დავითო, წესრიგში გაქვთ ყველა. არავითარი დარღვევა არ ფიქსირდებაო, მაგრამ აი ამ F13-ზეო ფიქსირდებაო და გათიშეს F13. ეხლა მე დავიწყებ სხვა ლიცენზიით მომსახურებას. და უცებ აღმოჩნდება ჰოი საოცრებაო. აქაც რაღაც ფიქსირდება. ხო და ბოლოს სადამდე მივართ, იცი, აი მინდაო ეგრეო და ვაკეთებო რა და აი რა თემაზე ვსაუბრობთ? მე არ ვიცი ახლა აქ თუ არა იარაღი 80000 კილომეტრია მანძილი სატელიტამ გეოსტაციონარულ ორბიტამდე სატელიტის. რო ვთქვა სატელიტი ჩამოაგდო. აი იქ ხო ვერ რუბინიქს ხო ვერ გათიშავენ ახლა ცოტა რთული სიტუაციაა. რაღაც პრობლემებია უბრალოდ. და არ ვიცი აი სადამდე მივდივართ რა. უკვე ეს დელი დღე დავდივარ, ბარემ გეტყვით ამ ერთი ანეკდოტივით, ნამდვილი შემთხვევაა, ოღონდ ანეკდოტივით არის რა. ძველი ახლა მე გეოფიზიკიდან მოვდივარ, ხო, იცით და მეცნიერებათა აკადემიაში ახლა ეს ბაშინის ისეთ პირველად საბჭოთა კავშირის პერიოდში ყველაზე დიდი მიწისძვრა იყო ტაშკენტის დამანგრეველი მიწისძვრა, ეს ყველა მიწის. ხო და იქ იყო ერთი ადამიანი, რომელიც იმ მომენტში იმყოფებოდა ტუალეტში. და ტუალეტის შემდეგ იმ ეპოქაში ესეთი ისინი იყო, დიდი ისინი ეკიდაზე და ესე ჯაჭვით უნდა ჩამოგეწია და ჩაგერეცხა. ხო და რო ჩაწია ზუსტად ამ მომენტში აი რო დაიწყო ეს ყველაფერი, წყალი ჩამოდის და თან ყველაფერი ინგრევა. და იმის მერე თურმე ეს თვითმხილელნი ამბობენ, ეს გადარჩა ეს ადამიანი. თელი სიცოცხლე ესე დადიოდა. დღეს ჩემ თავს მეთქი, აი დაახლოებით ეგ არის რა. რა თემაზე უნდა ვისაუბროთ? ვის უნდა ვესაუბროთ? მაგალითად სასამართლოს, ბატონო კახა, ვაპირებ სასამართლოში გასაჭირებას, აპირებ. თუ თulit რომ ამას აზრი არ აქვს და რაც ბატონმა დავითო თქვა, ხა მეორე ლიცენზიის გამოყენება, მესამე, მეოთხე ესე და ნუ დაახლოებით ერთ კვირაში ამოწურავთ ალბათ. თუ რეაგირების სიჩქარე. გაჩინე ოპერატიულობას, ხო. გუშინ იყოს ნომაზე ესეთ შემთხვევა, რომ ჩვენ დავაყენეთ იქ შუამდგომლობა და შუამდგომლობა ეხებოდა შემდეგ საკითხს, რომ ეს ამ ლიცენზიითო და ამ სიხშირული სპექტრით ბატონ დავიცეუბნებიან თქვენ რომ ასხივებთო, ანუ ავრცელებთო მეცხრე არხის სიგნალსო, ამას იჭერსო ტელევიზორებიცო და ეს არ უნდა მოხდესო. ჩვენ ვეკითხებით, ეს როგორ არ უნდა მოხდეს? ეს ლიცენზია ხო თქვენი მიცემულია? ეს რადიო სიხშირული სპექტრი ბუნებით, ფიზიკის კანონებით ასეთია და ჩვენ ტექნოლოგიაში არ გვაქვს შეზღუდვა,
რომ რაიმე ისეთი კონკრეტული ტექნოლოგიით გავასხიოთ, ამის შეზღუდვა არ არსებობს. არსებობს სხვადასხვა ტექნოლოგიები, ხო, მაყურებელი ახლა ვარ დავღალოთ ანალოგური DVB-თი, DVB-ს, მაგრამ ამის შეზღუდვა არ არის, რითიც გვინდა იმით გავაკეთოთ, მაგრამ თქვენ თქვით ამ ლიცენზიით, ამ სიხშირით, თუ შეიძლება გასხივება ამ სიგნალის ისე, რომ მესამე პირმა, რომელიღაც ტელევიზორმა არ დაიჭიროს. აი ეს ანუ ეს სიხშირე იქით წავიდეს და იქით არ წავიდეს. აი მითხარ. ეს ამატია მაყურებლებისთვის უფრო გასაგები რო გახდეს ახლა მართალია მე არა თქვენ დონის ფიზიკოსი მაგრამ ხშირად არა უბრალოდ იქით წავიდეს ტელევიზორს უყურებ და თქვა ვიღაცის მოლაპარაკება გესმის რაციც ხო ხდება ხოლმე რაღაც სიგნალი ანუ არ რაღაც იმ სიხშირეზე მოქმედებს თქვა იმ სარემონტო აი ვიცი რა ქვია ამ სერვისების რაციები რომელსაც ტელევიზორი უბრალოდ იჭერს. კი და ანუ დავაყენეთ ეს საკითხი რომ თქვენ თქვით რომ რა ტექნოლოგია გამოვიყენოთ, რომ ხო არ იღვევა რა ლიცენზიის პირობები და იმ ტექნოლოგიით გავავრცელებთ ამას და თუ არსებობს თეორიულად ეგეთი, რომ არ დაიჭიროს სხვა მესამე პირმა ტელევიზორმა მაგალითად. ამაზე პასუხი იყო, რომ დუმილი არიციან ეს. მაშინ დავაყენეთ ჩვენ შუამდგომლობა და ვთქვით, რომ მოვიწვიოთ ექსპერტები, ბატონმა დავითმა შეესთავაზოთ, რომ ჩამოვიყვანოთ ნობელის პრემიის ლაურეატები, და თუ ისინი იტყვიან, რომ რაიმე ტექნოლოგია არსებობს, რომლითაც ამ სიხშირეზე გამოვასხივებთ და ეგენი არ დაიჭერენ, ჩვენ იმ ტექნოლოგიით გავაკეთებ, ანუ დათანხმდა, მიუხედავად იმისა, რომ შეზღუდვა არ მაქვს, თუ ესენი თუ არ იტყვიან, დაგვანებეთო რა თავი. ეს შუამდგომლობა არ მიიღეს. ანუ აქ საერთოდ ლაპარაკი ზედმეტია იმაზე, რომ ბოლოს თქვენს, ანუ გადაწყვეტილებაშიც კი ეტყობა ეს, რომ რადგანაც არ არღვევ კანონს, არ არღვევ ლიცენზიის პირობებს, რა რჩება, როგორ უნდა გავაკავოთ ეს სიგნალი? უნდა გამორთოთ გადამცემი. გადამცემი გამორთოთ ნიშნავს იმას, რომ მე თუ მაქვს ეს ლიცენზია, აღარ მაქვს. აღარ მაქვს რა. რაგას ნიშნავს პირდაპირ? ხო, აღარ მაქვს, აბა რა უნდა ვქნა? თუ შენც არ მეუბნები, რა უნდა ვქნა? იმიტომ რომ ნებისმიერი სიგნალი, რომელიც ახლა თქვენ ამ გადამცემით შეგიძლიათ გადასცეთ, ტელევიზორი ნებისმიერ შემთხვევაში დაიჭერს. ის ტალღა მესამე პირამდე მიაღწევს. აი, ანალოგები რომ მოვიყვანოთ, ძალიან ბევრი ტელევიზია აქვს სიხშირული სპექტრი, ვიცით ხო? მაგალითად, ბევრი ტელეკომპანია, ეხა გუშინ დამაბრალეს იქ, ანუ სახელები დავასახელე და ო, დავიწყებთ გამოკვლევას, თუ ეს ტელევიზიები არ ღვევენ. მაგალითად, აქვთ თბილისზე სიხშირე, ბევრ ტელევიზიას. მიცემული აქვს ტექნიკური პარამეტრები, ანუ სიმძლავრე, რა სიმძლავრით უნდა დაასხილოს. და თბილის გარეთ მას მაუწყებლობა არ შეუძლია. საეთერო მაუწყებლები არიან ისინი. ამათმა დაიცვეს სალიცენზიო პირობები, დადგეს გადამცემი ანსაზე და დაასხივეს ლიცენზიის დაცვით. ანუ იმ პირობების დაცვით. გავიდა ეს სიგნალი და თბილისში კი არ იჭერენ მარტო, დუშეთში იჭერენ. დაირღვა ხო? უფრო უკეთ, ვიდრე ვთქვათ მესამე მასივში, უფრო უკეთ იჭერენ დუშეთში. ხო, ნუ ტალღის გავრცელება ხო გასაგებია ხო? ხო, ან რაღაცას ალყას აირეკლა და გაუშვა დუშეთში. გინდა საირეკლოს, გინდა პირაპირ ხედვა იყოს და გინდა საირეკლოს. რა მნიშვნელობა აქვს? ხო, დაიჭერენ. რატომღაც მივიდა იქ. ხო, ანუ მას ლიცენზია თბილისზე აქვს მაუწყებლობა, მაგრამ იჭერენ დუშეთში, საგარეჯოში. რა უნდა უყოთ ამ ტელევიზიებს? მაშინ მათი რუბილნიკიც უნდა გამორთოთ, ხო? ნუ ნონსენს ამბობთ. ან დუშეთელებს უნდა აუგრძალონ ამ არა, გავიგებთ ეს ვინარიო და დავშჭითო. და მე ვთქვა რუსთავი 12-ამდე, იმედია მეთქი. მე რა დუმილი? ან კედელი უნდა მოშენოთ თბილისის გარშემო, ტალღა ვერ გაძვრეს. ეს გავიგე. ეხლა შემდგომი ნაბიჯები რა არის? ანუ ფაქტია, რომ დღეს ყველა ჩვენთან სტუდიაში მოსულის თქვენს მიხვდით, რომ ეხლა ფიზიკის კანონები არ შეიძლება, როგორც ბატონმა დავითმა თქვა. გასაგებია რომ ვერ შეიძლება. ხო, გუშინ სა ანეკდოტა იყო. ეკითხებოდნენ რომ ანუ თქვენ ამბობთო რომ არ შეიძლება ო სხვანაირად თუ დათოს ეკითხე. მე კი არ ვამბობ მაქსველმა თქვა. ხო, მე რა შეიძლება ვარკა. ხო, მაქსველის კანონი არ შეიძლება, ამაზე შევთანხმდეთ. მაგრამ როგორც ჩანს მარეგულირებელი კომისიას არ შეცვლის თავის გადაწყვეტილებას. ორჯერ 2-ია, 9. ეხლა ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება. ამაზე შევთანხმდით დღეს სტუდიაში ყავდა, აი ვიცი, 30 ადამიანი, 40 ადამიანი. 30 არ უნდა და გუშინ წაიკითხა და კითხვის დროს შეეშალა ყურაშვილს და კითხულობს და ესე იგი ეს სანქცირება მოხდეს ესა და ესე იგიო დღევანდელი ღამის 00 საათზეო გამოიხდა უკაცრავად 00-ზე კი არაო რა თქვითო ქრისტიან დემოკრატების წარმომადგენელმა ბატონმა ირაკლიმ ხო მოითხოვა გადავა 2 საათი ესე ეს დაბეჭდილი ქონდა და ინსტინქტურად 0 წაიკითხა ნუ ამოიღეთ ნაწერი და თუ არ ნახავთ რომ იქ 00 საათია იმავე დღის ანუ ეს იყო დაავალეს ესეც ვიცით ხო ვინ დაავალა და გააკეთეს რა
აი მნიშვნელობა არ ქონა ის 5 საათი გვერჩივნა რა გვესაუბრა რაღაც საერთო საკაცობრიო თემებზე რაღაც ნუ ისეთზე მაქსველის კანონზე ხო მაქსველის კანონზე და არ გვესაუბრა ლიცენზიაზე იმიტომ რომ ის დაბეჭდილი იდო რა ანუ აზრი არ აქვს როცა რამეს აზრი არ აქვს მე ხლავ ხვდები რომ ამ შვიდივე ლიცენზიას გამიჩერებენ მაგრამ ნუ ალბათ დრო გავა რაღაცა პერიოდი მე გავაგრძელებ მე ისევ ქმედებებს ყოველ შემთხვევაში მე უფრო ნაკლებად ვარ შეზღუდული ვიდრე ისინი იმიტომ რომ მათი შეზღუდვა აზროვნებიდან მოდის ჩემი შეზღუდვა კი რესურსებიდან რომელიც ბუნება მოგცა ხო ასე რომ ყველა ვარიანტში ჩვენსაც გავაკეთებთ აუცილებლად ანუ ერთი რომ რა თქმა უნდა ეს ფორმალური პროცედურები დაცული იქნება რომ სასამართლოში სარჩელები ჩევა და ასე შემდეგ მაგრამ ვიცით რომ უკვე ვიცით ჩვენ ამ ქვეყანაში კანონი არ არსებობს, მაგრამ ფორმალურად ის უნდა დავიცვათ, მაგრამ ერთი რამე, რას ვაპირებთ, თავარი რასაც ვაპირებთ, ეს არის ის, რომ საბოლოო ჯამში რა და საზოგადოება და მაყურებელი კი დავარწმუნო, მაყურებელი ვერ ხედავს. კი, დავარწმუნო იმაში, რომ მეცხრე არხი ნამდვილად გავრცელდება და არა მარტო თბილისის მასშტაბით გავრცელდება, გავრცელდება საქართველოს მასშტაბით. ჩვენ ხარ არ ვილაპარაკებთ იმაზე რა და როგორ უამრავი მექანიზმები არსებობს ჩვენ ხელში და ერთი რამე დარწმუნებით შემიძლია რაც შემიძლია ვთქვა რომ მეცხრე არხი გავრცელების არეალი გაფართოვდება და მათ მოუწევთ უამრავი ასეთი გადაწყვეტილებების მიღება და უამრავი გადამცემის იქნება თუ ასე შემდეგ რუბილნიკების დაწევა ის რაც დღეს გააკეთეს მაგრამ საბოლოო ჯამში შედეგი მათი არ იქნება საბოლოოდ მეცხრე არხი მთელ საქართველოსზე გავა ეს ჩემთვის დღეს არის 2-4 მათი კვალიფიკაციიდან მათი აზროვნებიდან მათი ცოდნიდან მათი პროფესიონალიზმიდან გამომდინარე რა ჩვენ ნახეთ ჩვენსაც ვიცოდით ეს მაგრამ გუშინ ეს სურათი თვალნათლივ იყო იცით რა არის ერთი რაღაც მინდა დავამატო მე გული რაზე მწყდება იცით რომ ყველა ეს ადამიანი ვინც ასე ვთქვათ კომუნიკაციებიდან მარტო მაუჩემგან და მაუწებლებიდან კი არა იგივე ვთქვათ ოპერატორებიდან იქ იმიდან რა ქვია სატელეფონო ოპერატორებიდან იღებენ ხელფას რეალურად ქმედება მათი არის საწინააღმდეგო იმ ადამიანებისა ვისთვისაც ისინი არიან მოწოდებულნი რომ დაეხმარონ უფრო მეტიც იქ ხდება ერთ-ერთი რეგულირებადი კომისია პრაქტიკულად სახელმწიფო სადამსჯელო ორგანიზმია. კი, მაგრამ ისინი შიგნით კიდე სხვანაირად მოქმედებენ. იქ ხდება აი ესეთი რაღაც, ერთ-ერთი წერამ საუბრობდით, ერთ-ერთი თანამშრომელი გვეუბნება მარეგულირებლის, რომ ნუ აი კარგიო რა, ეხლა ნუ გასაგებია, ეგენი ხომ მტრები არიანო. ხო და აი მტრები როგორ არიან, მე ეს ვერ გავიგე. აი რატოა მტერი მაგალითად კახა ჩემი? ან თქვენ ჩემი ხო? ეგენი მოღალატეები არიან, რომ მტრები არიან. თუნდაც ის ფაქტიო, რომ ლოგო ნახეო, ლოგო რა ფერი აქვსო? რუსეთის დროშის ფერი აქვსო. ეს საუბარი კიდე აქტუალურია. მე მიხედავთ იმისა, რომ საფრანგეთის დროშაც ვარ ნახეთ. არა, ბრიტანეთი დაგავეწყდა და ამერიკა. ბრიტანეთი, ამერიკა, რამიშვილი, თეთრი და წითელი ყველაზე გავრცელებული სამი ფერი და გამოვიცვალე, რომ შემოტა ტრატარი. ეს კომუნიზმი და ქვეყნისა. ნამდვილად არა ვარ ჩემი ქვეყნის მტერი. არა, დასანანია რა. ეს აი ისეთი დონეა, რომ საერთოდ არ შეიძლება. მე მგონი, აი ძალიან ბინძურდებით და ვისვრებით, როცა მათთან გვაქვს აი ესეთი შეხება. ამიტომ დავასრულოთ მათზე საუბარი, დიდი მადლობა მოგზენებისთვის. იმედი მაქვს, რომ კახას ოპტიმიზმი გამართლდება და მალე გავრცელდება მეცხრე არხი მთელ საქართველოზე. სპეციალურად არ გეკითხებით რა და როგორ მექანიზმებით, იმიტომ რომ აწინასარო არ დაწერო. აწინასარო არ დაწერო. მოკნა აწინასარო არ შეადგენ. დადგენილებები. აწინასარო არ შეადგენ ოქმები. დიდი მადლობა ეს გახდა დავით ლფიმიანი და კახა ბექაური ჩვენ განვრცობთ გამოშვებას. დღეს საქართველოს კონტორის პალატამ ადმინისტრაციული სამართალ დარღვევის ოქმი გამოსცა, რომელთაც სასამართლოს მოუწოდებს ფიზიკური პირი ბიძინა ივანიშვილი დააჯარიმოს. საუბარი არის დაახლოებით 75-72-75 მილიონ ლარზე. ამ საკითხზე შემდეგ ნაწილში მატრიცის რეკლამის შემდეგ იურისტი და ქართული ოცნების წარმომადგენელი შოთა თადუმაძე დაგვეუბნება. დღეს საქართველოს კონტროლის პალატამ გამოსცა ადმინისტრაციული სამართალ დარღვევის ოქმი, რომელთაც სასამართლოს ფიზიკური პირი ბიძინა ივანიშვილის დაჯარიმების მოთხოვნით მიმართავს. ამ უკანასკნელის მიერ პოლიტიკური პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს სასარგებლოდ 15 მილიონი ლარის გადარიცხვის ბრალდებით. თუ ეს ბრალდება დადასტურდა, ივანიშვილს დაახლოებით 75 მილიონის ჯარიმის გადახდა მოუწევს. პარალელურად დღეს ქუთაისში იმავე კონტროლის პალატის ჩარევის შედეგად დაკავებულია ქართული ოცნების სამი აქტივისტი, რომელსაც
არსებული ინფორმაციით ამ დრომდე კითხავენ, მათ ბრალად ედებათ ამორჩევლის მოსკიდვა. ამ საკითხზე ჩვენთან სტუდიაში შალვა თადუმაძე, ქართული ეცნების წარმომადგენელი და იურისტი. შალვა, საღამოშვიდობისა, მძიმე ბრალდებები წამოვიდა კონტროლის პალატის მხრიდან. მოგესალმებით, რამოდენიმე საკითხს დავაზუსტებ. მე გახლავართ ბიძინა ივანიშვილის ადვოკატი. რაც შეეხება სამ პირს, რომელიც დაკავებულია, სამწუხაროდ მე მათზე ვერ ვისაუბრებ, იმიტომ რომ მათზე ინფორმაცია არ გამაჩნია, გარდა იმისა, რომ ისინი დაბრუნდნენ. თუმცა მათთან დაკავშირებით არის ინფორმაცია, მე მაქვს, რომ ქართულმა უცნობმა განაცხადა, რომ ისინი არიან. სამართლებრივად შემიძლია შევაფასო, რამდენად არის ეს, ვთქვათ, იმ რამდენად ჯდება იმ მოთხოვნაში, რომელსაც სისხლის სამართლის კოდექსი ითვალისწინებს. რაც შეეხება კონტროლის პალატის მიერ გამოცემულ ოქმს, კონტროლის პალატამ გამოსცა ორი ოქმი. ერთ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილს ედავებიან, რომ მან არა უბრალოდ კანონის დარღვევით განახორციელა შემოწირულობა 2,250,000 ლარის ოდენობით და მეორე შემთხვევაში 12,622 ლარის ოდენობით. საერთო ჯამში კი, საერთო ჯამში საუბარია 15 მილიონზე. საკმაოდ ისეთი, როგორც ყოველთვის, ეხლა ბიძინა ივანიშვილი პირველად არ არის ამ სიტუაციაში და შესაბამისად მე შემიძლია ვისაუბრო წინა სიტუაციაზე, როდესაც იგივე სახის იყო, ვთქვათ, ოქმი, სადაც წერია, რომ ბიძინა ივანიშვილმა უკანონოდ განახორციელა და ამიტომ უნდა, ვთქვათ, მასზე ადმინისტრაციულ პასუხი, მას დაეკისროს ადმინისტრაციულ პასუხისგებლობა და ორივე ოქმში ჩვენ ვკითხულობთ, რომ თურმე შეპესე ბურჯმა და შეპესე ელიტა ბურჯმა რაღაც ღონისძიებები განახორციელეს და ამიტომ ბიძინა ივანიშვილი უნდა დაჯარიმდეს და იგივე არის 12 მილიონის ნაწილშიც, რომ რამოდენიმე შეპესემ რაღაც ღონისძიებები განახორციელეს და იმიტომ, რომ ბიძინა ივანიშვილი საკუთრება, თუმცაღა ესეთი დოკუმენტი მე წარმოვიდგე მასალების ნაწილი, საქმეში არ არსებობს, რომ ეს შეპესეები არის ბიძინა ივანიშვილის საკუთრება. არ არის ესენი მისი საკუთრება. ეს შეპესეები ბიძინა ივანიშვილის საკუთრება არ არის. და მიუხედავად ამისა, კონტროლის პალატა არ ხდება. პირდაპირ ვთქვათ, ახლა ელიტა ბურჯი, მენეჯმენტ სერვისი. პირდაპირ ვთქვათ, ეს არ არის ბიძინა ივანიშვილის საკუთრება. მასთან ასოცირდება. ასოცირებას არ იცნობს კანონი, კანონი იცნობს ფლობელობას, მესაკუთრეობას და ბიძინა ივანიშვილის საკუთრება არც ერთი შეპესე, რომელიც მოცემულ ოქმებში არის მითითებული, არ არის. აქედან გამომდინარე, ასოცირებით ახლა ბევრი რამე შეიძლება ასოცირდებოდეს და კანონში არ წერია, რომ ასოცირებული შეპესე ნიშნავს, რომ შენი საკუთრება, ამიტომ ბიძინა ივანიშვილის საკუთრება არ არის. შესაბამისად, აქ უკვე კონტროლის პალატის კონკრეტული პირები, ეს არის გიორგი ამირანაშვილი და ნათია მოგელაძე, კანონს არღვევენ, როდესაც არასწორად მიუთითებენ იმ უფლებას, რომელიც ბიძინა ივანიშვილს გააჩნია კონკრეტულად ამ შეპესეებთან მიმართებაში, ან ამ შეპესეების უფლებას, რომ მიუთითებენ, რომ იგი არის ბიძინა ივანიშვილის, რეალურად ის ბიძინა ივანიშვილის არ არის. და ძალიან საინტერესო საკითხი მინდა თქვა ამასთან დაკავშირებით. მოგეხსენებათ, რომ ეხა 15 მილიონი საქართველოსთვის არ არის პატარა თანხა. არც ამერიკისთვის არის. არავისთვის პატარა თანხა არ არის. და როდესაც თქვათ, ადმინისტრაციული ორგანო იღებს გადაწყვეტილებას, რომ ადმინისტრაციული ოქმი შეადგინოს 15 მილიონის სამართალდარღვევის ნაწილში, ბუნებრივია, ის რაღაც დოკუმენტებს აგროვებს. და მე დღეს, მე მინდა საათებს ზე გავამახვილო ყურადღება, სამ საკლ და ხუთი წუთი ჩავიბარე ორი გზავნილი. ერთ გზავნილში არის მითითებული, რომ ეგზავნება მასალები, ვთქვათ, ამ 2 მილიონის ნაწილთან დაკავშირებით, რომელსაც თან ერთვის მასალები 151 ფურცლად და ერთი CD დისკი. და ჩავიბარე მეორე გზავნილი, რომელსაც თან ერთვის მასალები 346 ფურცლად და 3 CD დისკი. საკმაოდ მოსულოდ ეს არის 3 საათზე ჩაბარებული მასალები და მე საცხოვრებელ ბინაში სასამართლო მომიტანა უწება. ჩემ საცხოვრებელ ბინაში მომიტანა უწყება, სადაც მითხრა, ხვალ 10 საათზე არის პროცესი და მე მაქვს უფლება, წარვადგინო მტკიცებულებები, მე მაქვს უფლება მოამზადო ახსნა განმარტება აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით, მე მაქვს უფლება მივიყვანო მოწმეები. ანუ თქვენ უნდა წაიკითხოთ 500 გვერდი ამ. მე შემიძლია წავიკითხო, მაგრამ მე ძალიან ეჭვმეპარება ხვალ დილის 10 საათზე, რომ მოსამართლეს კონკრეტულად ყობა გოცირიძეს ეს მასალები წაკითხული ექნება. ან მოსამართლე ნანა დარასელიას ექნება ეს მასალები წაკითხული და მას შეეძლება ობიექტური გადაწყვეტილება მიიღოს მაშინ, როდესაც ადმინისტრაციული სახდელი, რომელიც ამ ოდენობის თანხას ეხება, საერთაშორისო სამართლის მიხედვით სისხლის სამართლის სტანდარტებს შეესაბამება და მასზე პროცედურა იმ წესით უნდა განხორციელდეს, რა წესითაც სისხლის სამართალში ხორციელდება. ანუ ვადები უნდა იყოს გონივრული, რომ მე შევძლო, თქვა, ეხლა დიდი ისეთი რაღაცა კვალიფიციური დასკვნები და რაღაცები არ არის, მაგრამ მინიმუმ უნდა შევძლო, რომ 346 ფურცლიდან რაღაცა მასალები შევისწავლო და მისი
მის საპირწონეთ რაღაც დოკუმენტები წარმოადგინო, ან მტკიცებულებები, ან მოწმეები მიიყვანო, ან რაღაცა გავაკეთო. 10 საათამდე გონივრული ვადა თუ არსებობს, კი ბატონო, მე ვეცდები რომ წარმოადგინო, მაგრამ ბუნებაში არ შეიძლება არსებოდეს ადვოკატი, რომელიც სულ რაღაც 6 საათში 500 გვერდიან მასალებს გაეცნობა, მასზე ახსნა განმარტებას მოამზადებს, შემდეგ მტკიცებულებებს მოიპოვებს, შემდეგ მოწმეებს მოიყვანს და სასამართლოზე 10 საათზე წარიქით. გაგიჭირდებათ ნამდვილად, კი? აქედან გამომდინარე, მეც წავიკითხა, მაგრამ მოსმენა, მე მგონი თქვენს გაგიჭირდებათ. ეს არის შემთხვევა, როდესაც აი ზუსტად ის ესე მინდა და ვაკეთებ, იმიტომ რომ თქვათ და ბიძინა ივანიშვილმა განახორციელა უკანონოდ აღნიშნული დაფინანსება, თუ რაც მას ხო უნდა მიეცეს ნორმალურ ქვეყანაში, ნორმალურ სასამართლოში უფლება, წარადგინოს თავისი ახსნა განმარტება კვალიფიციურად და მისცეს სასამართლოს შესაძლებლობა, რომ ჭეშმარიტება დაადგინოს. რაც შეეხება ერთ მნიშვნელოვან საკითხს, რომ ერთი წუთი, ესე იგი, ახლა რა მოხდება? თქვენ ამას ვერ წაიკითხავთ, ანუ წაიკითხავთ, ეცდები ყოველ შემთხვევაში. წაიკითხავთ, CD-ებსაც უყურებთ, ჩავთვალოთ. იქიდანაც ამომბეჭდავთ რაღაცას, დაუშვოთ მოწმეებსაც იშოვით. პირობითად ვამ. ყველა ფერი შევასრულო. ყველაფერი კარგად მოგვარდა. ეხლა თუ მოსამართლემ ვერ წაიკითხა, გამოვარო ხვალ ესე. კი არა, მოსამართლეს ეს წაკითხული არ აქვს. ჩაქუჩს. იმიტომ რომ მოსამართლეს, როგორც ვთქვათ, ადვოკატს, მოსამართლესაც მხოლოდ ეს საქმე არ აქვს. ანუ აზრი არ აქვს დავას. მე მოგახსენებთ, წინა შემთხვევაში დაჯარიმებულია ესე. მე წინა შემთხვევას მოგახსენებთ. პროცესზე ვიყავით ბიძინა ივანიშვილის, თუ არ ვცდები, 4 ადვოკატი. სასამართლო პროცესი ეხებოდა მაშინ 2.700.000 ჯარიმის ოდენობას. ეს იყო ბიძინა ივანიშვილის პირადი თანაშემწეების ადვოკატების და ასე შემდეგ სახელფასო საკითხზე ჯარიმის დაკისრებას. პროცესი მიმდინარეობდა 4 საათის განმავლობაში. სასამართლო 4 საათის განმავლობაში მოსამართლე დარბაზიდან არ გასულა. 4 საათის განმავლობაში იყო მტკიცებულებების საკმაოდ სქელკანიანი დოკუმენტები წარმოადგინეთ, მათაც წარმოადგინეს ახალი მტკიცებულებები პროცესზე, რომელიც ჩვენ მაშინ რამდენი ხნად ვადა გასაცნობად. მაშინაც დაახლოებით იგივე სიტუაცია იყო, მე მოვითხოვ ვადის გაცნობა, მათ მითხეს რომ არა გაკუფლება და ამიტომ დაუსწრებლად გამოიტანეს გადაწყვეტილება და შემდეგ სასამართლოში გავასაჩივრეთ და სასამართლომაც იგივე ვთქვათ, ისიც იგივე შემთხვევა იყო, 9 საათზე ჩამაბარეს უწება და მითხრეს, რომ ხვალ 12 საათზე პროცესიაო, რაც ბუნებრივია გონივრული ვადა არ იყო და თან წარმომიდგინეს ახალი მტკიცებულებები, რომლებიც მე მანამდე გაცნობილი არ ხარ. ამასთან დაკავშირებისაც, ნუ ამას არსებითი მნიშვნელობა ეხა არ აქვს, მაგრამ პროცესი წარიმართა 4 საათი. ეხა მოგეხსენებათ, 4 ადვოკატი აქეთ ხარეს, 1 ადვოკატი იქით ხარეს, მოსამართლესაც თავის კითხვები გააჩნდა. 4 საათი წარიმართა პროცესი, ყველა პროცედურა გავიარეთ, კითხვა პასუხის პაექრობის რეპლი, ყველაფრის აბსოლუტურად რაც არსებობს პროცესში. მოსამართლემ იკითხა რომ დავამთავრეთო და კი. ჩაქუჩი დაჯანმრთელდეს ბიძინა ივანიშვილი 2.700.000. ელემენტარულად გასულიყო 4 საათი ჯდომის შემდეგ დარბაზიდან გასულიყო ან ყავადაელი ან რაღაც მოწესრიგე რაღაცა გაეკეთებია რომ მე შთაბეჭდილება დამჩენოდა რომ ეს ადამიანი გავიდა ის მტკიცებულებები რომლებიც არავის ნანახი არ ქონდა და მათ შორის არც თვითონ სასამართლო პროცესი აიღო განიხილა შეაფასა თქვა რომ კარგი ეს ისულელია და შემოვიდა და მერე დააჯარიმა მაგრამ მათ აჩვენეს, რომ ამას ნიშნულობა არ აქვს. შენ 4 საათი ილაპარაკებ, თუნდაც აი წინა შემთხვევა რაც იყო, თქვენ ისტუმრებთ 5 საათი, 6 საათი, 400 გვერდ წაიკითხავ და 800 გვერდ კიცებულებს მოიტან, მე მაინც დავაჯერე. აი, მაგას გეკითხები, ანუ ხვალ რა აზრი აქვს ამ სასამართლოზე მისვლა? ხვალ ჩვენ დავიცავთ. ხვალ 5 საათი ილაპარაკებთ, იმიტომ რომ უფრო მეტ მეტთან ხაზია ლაპარაკი. ჩვენ დავიცავთ ყველა ფორმალობას, ჩვენ შევქმნით დოკუმენტებს იმისთვის, რომ სასამართლო და არც კონტროლის პალატა არ არის უფლებამოსილი კონკრეტულ ფიზიკურ პირს ჩაუძრეს ჯიბეში და ეს არ ხდება პირველად. და აქედან გამომდინარე, ჩემი მიზანია პირადად, როგორც ბიძინა ივანიშვილის ადვოკატის, რომ მე შევქნა ფორმალური დოკუმენტაცია იმასთან დაკავშირებით, რომ სახელმწიფო ამ მიმართებაში მოქმედებს აბსოლუტურად უკანონოდ და როგორც მოქალაქეობის საკითხზე, როგორც ამჯარიმების საკითხზე, სხვა საკითხებზე, რომელიც ბიძინა ივანიშვილის გარშემო ვითარდება, დგება ესეთი ბიძინა ივანიშვილის გარშემო იქნება ცალკე კანონმდებლობა საქართველოს კონსტიტუციიდან დაიწყება ყველაფერი აბსოლუტურად და ეხა გამოდის რომ ერთი ფიზიკური პირი არის და დანარჩენი სახელმწიფო მანქანა მის წინააღმდეგ მუშაობს შესაბამისად მათ აქვთ ეს ანდებული უწება გამომიგზავნოს და მითხრას ხვანაც საათზე მოდი და თუ არ მიორ დაუსწრებლად გამოიტანს დიდი მნიშვნელობა ეხა რომ გითხრათ რომ რაღაცას მოველი რომ მოსამართლეს რაც სამართლიანობა გაიღვიძებს მაშინ მითუმეტეს ეს მოსამართლეები ამ საკითხებში ყველა გამოცდილია ჩალო ერთი კითხვა მოხოლოდ ამასთან დაკავშირებით ერთი ჯარიმა, ორი ჯარიმა, სამი ჯარიმა, ხა თანხების აჯამებას არ დაიწყო. ეს ძალიან მსხვილია, ხა 75 მილიონზე თუა საუბარი, ეს ნუ განსაკუთრებით. იხდის თუ არა ბიძინა ივანიშვილი ამ ჯარიმ? ჯერჯერობით თუ აქვს რამე გადახდილი საერთოდ?
მე რამდენადაც ვიცი 2.700.000 ვიძინა ივანიშვილს გადახტილია ქიმვადაში რავადაშიც იყო დადგენილი რომ უნდა გადაიხადა იმიტომ რომ ეს სამართლებრივი საკითხია რომელიც თქვათ სასამართლო გადაწყვეტილების თავის წარიდება უფრო დიდი რისკია შესაბამისად აქედან გამომდინარე იურიდიული კონსულტაცია შესაბამისი იყო რომ უმჯობესი იყო იმ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში აღნიშნულთან ხის გადახდა მომხდარიყო რადგან ამას არ მოხდა. არის შანსი რომ ეს შემდგომში გასაჩივდეს, არ ვიცი, სტრასბურგში, ევროპაში და შემდგომ ყველაფერი გასაჩივებულია, ყველაფერი გასაჩივდება, რასაც მოქმედებს სახელმწიფო ბიძინა ივანიშვილის მიმართ, ყველა ინსტანციაში რომელიც არსებობს, როგორც საქართველოში, ისე საერთაშორისო დონეზე და აქედან გამომდინარე, სწორედ ამიტომ ხვალინდელი ჩვენი მიზანია რომ ჩვენ შევქნათ ფორმალური გარემო იმისთვის რომ ჩვენ გქონდეს სრული შესაძლებლობა საერთაშორისო ასპარეზზე ვიდაოთ თუ რამდენად უკანონო თიქცევა სახელმწიფო ბიძინა ივანიშვილის მიმართ. ძალიან დიდი მადლობა შალო თადუმაძე, ბიძინა ივანიშვილის ადვოკატი იყო ჩვენი სტუმარი. მომდევნო ნაწილში კვლავ კონტროლის პალატაზე განაგრძობ საუბარს, თუმცა ცოტა სხვა კუთხიდან. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია კონტროლის პალატას ნაციონალური მოძრაობის ხარჯებით და მათი ქმედებებით დაინტერესებას თხოვს. რელატალიური იქნება ჩვენი სტუმარი, დაგველოდეთ ზუსტად 2 წუთში დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია კონტროლის პალატას მიმართავს შეისწავლოს ნაციონალური მოძრაობის მოქმედებები. კერძოდ, საუბარი ეხება ნაციონალური მოძრაობის ლიდერების, რომლებიც შეთავსებით თუ შეიძლება ასე ვთქვათ, სახელმწიფო მოღვაწეები, მინისტრები, ქალაქის მერები, დეპუტატები არიან, სწორედ მათ შეხვედრებს პედაგოგებთან და ექიმებთან. ლელა ტალიური საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელია მატრიცაში, საღამოშვიდობის ელელა. ერთი კითხვა მაქვს. საუბარი არის თქვენი განცხადება მიჭირავს ხელში 28 მაისს ტელეკომპანია მაესტროს საინფორმაციო გამოშვებაში გასული სიუჟეტიდან მიღებულ ინფორმაციაზე. ეს ყველაფერი ძალიან დიდი ხნით ადრე დაიწყო. რატომ ეხლა, რატომ 28 მაისის და არა რატომ 7 მაისის მაგალითად, როდესაც პედაგოგებს ხვდებოდნენ ბარკეთილში, აღარ მოხსოვს რესტორნის სახელი, რაღაცით სახელი ტრიუმფი, რაღაც ესეთი იყო დაახლოებით. ეს დიდი ხანია გრძელდება. ჩვენ ხოლმე ახლა მე ჩვენ აღნიშნულ შეხვედრებთან დაკავშირებით ასევე ვაკეთებდით განცხადებებს, იგივე მედიის საშუალებებთან დაკავშირებით, როდესაც კონკრეტულად ხდებოდა ჩვენგან კომენტარის აღება, რამდენად შეესაბამებოდა სამართლებრივ ნორმებს და კანონის მოთხოვნებს ეს შეხვედრები და ჩვენ ყოველთვის ვაფიქსირებდით იმ პრობლემებს, რომელსაც აღხედავდით. მათ შორის GNS სტუდია, GNS კონდა ჟურნალისტური გამოძიება ამ შეხვედრებთან დაკავშირებით. აქ ჩვენ ძირითადად გამოყოფდით ისეთ პრობლემას, როგორიც არის ასეთი შეხვედრების დახურული ხასიათი, რაც აღნიშნულ განცხადებაშიც მოყვანილი გვაქვს და საუბარია იმაზე, რომ ძალიან ძნელია, როდესაც სააგიტაციო შეხვედრა ტარდება დახურულ სივრცეში და სადაც მედია საშუალებებს არ აქვთ დასწრების საშუალება, გავიგოთ თუნდაც იმ დაპირებების თუ სააგიტაციო მოწოდებების შინაარსი მათი კანონთან შესაბამისობა და მეორე მხრივ მედიას, რომელსაც აქვს სურვილი, რომ დაესწროს ასეთი ტიპის შეხვედრებს, ზოგადად ეშლება ხელი და არეძლევა საშუალება, რომ გააშუქოს ასეთი მოძიებები. არა, მე არ გულისხმობ, თქვენ ამაზე არ რეაგირებდით. მე ეხა განცხადების დრო ეხლა დადგა. ანუ აქ არის სხვა საკითხებიც, მე გამოყოფდი გარდა იმისა, რომ თქვა ჩვენ ვხედავთ პირველი იმას, რომ დახურულია ასეთი შეხვედრები, მეორე იმას, რომ ხდება რესურსების აღრევა, რასაც კოპენჰაგენის დოკუმენტი სასახად მოუწოდებს სახელმწიფოებს, რომ გაყონ სახელმწიფო რესურსები და პოლიტიკური პარტიის რესურსები და სხვა პრობლემას, რომელსაც ამ შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ და ეს ამას ადასტურებენ ის ადამიანები, რომლებიც ან მიდიან შეხვედრაზე, როგორც სიუჟეტიდან ირკვევა, ან გამოდიან ამ შეხვედრიდან. ეს არის ის, რასაც ისინი ამბობენ, რომ ამ შეხვედრებზე რესტორნებში მათ სასახად უმასპინძლდებიან და სპეციალურად ალაფურშეტისთვის მაგიდები არის მოწყობილი და ხდება საკვების შეთავაზება. ამ მოჩევლთა მოსყიდვა ქართული კანონებით, რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ. ცდელობა მოსყიდვის, როგორი ფორმულირება. ამასთან დაკავშირებით ჩვენ ვამბობთ შემდეგს, რომ საქართველოს კანონმდებლობა მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების სახებს პარტიას უკრძალავს როგორც პირდაპირ ასევე არაპირდაპირ ამომრჩევლისათვის სასყიდლოდ საქონლის მიწოდებას, მომსახურების გაწევას, გადაცემას დაპირებას და ასე შემდეგ. შესაბამისად უკვე მოქმედი კანონმდებლობით თუ ეს არის 100 ლარის ფარგლებში ასეთი უსასყიდლოდ გაწეული მომსახურება და საქონელი უკვე მოქმედი კანონმდებლობით და იმ ცვლილებებით, რომელიც საქართველოს პარლამენტმა 8 მაისს მიიღო, ეს არის კომპეტენცია საქართველოს კონტროლის პალატის, რათა მან შეისწავლოს ფაქტი და ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა უქმი შეადგინოს, რომელსაც შემდეგ სასამართლოს გადააგზავნის და იმ შემთხვევაში, როდესაც ეს სდება 100 ლარს, უკვე არის გამოძიების კომპეტენცია. ამავე დროს მნიშვნელოვანია, რომ შესაბამისად იყოს
კონკრეტულ შემთხვევაში ამომრჩევლის მოსყიდვის ნიშნები, იმიტომ რომ ვიცით, რომ ამომრჩევლის მოსყიდვა უკვე სისხლის სამართლის, ასე ვთქვათ, კანონმდებლობით დასჯად იქმედება და ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ შესაძლოა ასეთ შემთხვევაში, როდესაც ადამიანები აცხადებენ, რომ სთავაზობენ საკვებს, გარდა იმისა, რომ პარტიას დარღვეული აქვს ის, რაც მან არ უნდა დაარღვიოს, ეს არის მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ საქართველოს ორგანული კანონის 25 სექუნდა მუხლის მოთხოვნები, ასეთ შემთხვევაში შესაძლოა ასევე ადგილი ქონდეს დანაშაულის ნიშნებსაც, რაც ამურჩევლის მოსყიდვის მუხლით შესაბამისად დასჯად ქმედებას. თავი დავანებოთ ამურჩევლის მოსყიდვას. როდესაც შინაგან საქმეთა მინისტრი, დედაქალაქის მერი, დეპუტატები, ვიცესპიკერი, სპიკერი, პარლამენტის წევრები, ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები, აი ეს მასობრივ შეხვედრებს აწყობენ, რომლებიც დახურულია. რომლებზეც პრესა არ ესწრება და დამსწრეები არიან შერჩეული რაღაც პროფესიული ნიშნით, როგორც წესი, ხო? ანუ აქ არ არის საუბარი, რომ თქვათ იყოს თუნდაც პარტიულ აქტივთან შეხვედრა, რაც ნუ გასაგებია და შეიძლება არ უნდოდეს ეხლა იმ პარტიის წარმომადგენელს მე დამასწროს თავის შეხვედრას. მაგრამ აქ არის საუბარი, რომ რაღაც სამიზნე ჯგუფებია, ხო? პედაგოგები, ექიმები. ანუ საუბარი არის ადამიანებზე, რომლებიც ძირითადად ბიუჯეტიდან ფინანსდებიან თან ამასთან ერთად. ეს არის თუ არა თავისთავად დარღვევა? და თუ არის, რა ტიპის დარღვევა? მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებით, უშუალო წინასაარჩევნო კამპანია ამ პერიოდისათვის დაწყებული არ არის. საქართველოს მოქმედი კანონმდებლობი წინასაარჩევნო კამპანია იწყება მას შემდეგ, რაც ოფიციალურად საქართველოს პრეზიდენტის მიერ დაინიშნება არჩევნების დღე. მთელი რიგი რეგულაციები, რომლის დროსაც, თქვათ, დასჯადი ხდება, აკრძალულია თანამდებობის პირების მონაწილეობა, თუ ისინი უშუალოდ სამსახურებრივ ფუნქციებს ასრულებენ, მაშინ საჯარო მოხელეების მონაწილეობა აგიტაციაში, ეს ხდება არჩევნების გამოცხადების შემდეგ, როდესაც ცესკუა მაგალითად უფლებამოსილია სამართალდარღვევის ოქმის შეადგენას. რაც შეეხება ისეთ პერიოდს, როდესაც ჩვენ არ გვაქვს წინასაარჩევნო კამპანია, მოქმედი კანონმდებლობით ასეთი ჩანაწერები, რომ ვთქვათ, აკრძალული ჰქონდეს იგივე ვთქვათ მინისტრს ამ შემთხვევაში, რომელიც მთავრობის წევრია და თავისი არსით პოლიტიკური თანამდებობის პირია, ასეთი აკრძალვები ჩვენთან ამ კანონმდებლობით არ არის. თუმცა არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, მე ვახსენე, ეს არის კოპენჰაგენის დოკუმენტი 1990 წლის, რომელიც ასე ვთქვათ საქართველოსთვისაც სავალდებულოა. ჩვენ ვართ მიერთებული და შესაბამისად ეს დოკუმენტი ამბობს ორ რაღაცას. პირველს ამბობს იმას, რომ შესაბამისად სახელმწიფოება უნდა უზრუნველყონ თანაბარი პირობები პოლიტიკური პარტიებისათვის და მეორე პირობა ეს არის, რომ უნდა იყოს მკვეთრი ზღვარი, უნდა არსებობდეს სახელმწიფო რესურსების გამოყენება შორის და პოლიტიკური, ასე ვთქვათ, პარტიული საქმიანობა შორის. რაც ჩვენ შემთხვევაში, როგორც ვთქვათ, ამ პერიოდში, ასევე წინა არჩევნებზე, რასაც არაერთი ორგანიზაცია, საერთაშორისო ორგანიზაცია აღნიშნავდა თავის ანგარიშებში, ეს არის ის, რომ ეს ზღვარი ჩვენ შემთხვევაში არის მკვეთრად მოშლილი და შესაბამისად ეს პრინციპი, ამოსავალი პრინციპი, რომ გამიჯნული არ არის რესურსები, ანუ ადამიანები, როდესაც შეხვედრაზე მიდიან, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ სიუჟეტში, რომ ისინი აცხადებენ ასე. ისინი არ მიდიან ნაციონალური მოძრაობის მერის ეგიდით ორგანიზებულ შეხვედრებზე მიდიან მინისტრთან შესაძლოა. და რეალურად კი, მართალია. შემდეგ გამოსვლის მერე ამომერო საუბრობდით ნაციონალურ, ანუ არეული არის ფაქტია ჩანს, ანუ ამ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, ჩვენი დამოკიდებულება არის ასეთი სამ პრობლემას ხედავთ. პირველი ის რესურსების აღრევა, მეორე ის, რომ დახურული შეხვედრები და ჩვენ მიგვაჩნია, რომ არჩევნების მთავარი პრინციპი უნდა იყოს სწორედ გამჭვირვალობა, ღიაობა, ანუ კანდიდატების მართალია არ არიან ახლა ეს კანდიდატები და სუბიექტები, ჯერ იმიტომ რეგისტრირებულები არ არიან, თუმცა პოლიტიკური გაერთიანებები არიან და შესაბამისად თავიან სამომავლო პროგრამების წარდგენას მეტნაკლებად მაგალითად ისაუბრეს მედიცინის სფეროზე და იმ რეფორმებზე, რომელიც მედიცინის სფეროში შინაგან საქმეთა მინისტრთან. კი. ამ შემთხვევაში ესე გამოვიდა და მესამე პრობლემას ჩვენ ვხედავთ იმას, რომ ეს არის გარკვეულწილად საკვების შეთავაზება, რასაც ქალაქის მერი მაგალითად განმარტავს, რომ თუ პარტია გასწევს თავისი ხარჯებით აი ამ ხარჯს და ლეგალური ხარჯია, ანუ კანონ შესაბამისია, ის ამაში პრობლემას ვერ ხედავს, თუმცა ჩვენ აქ ვერ დავეთანხმებით ქალაქის მერს და ვამბობთ იმას, რომ ეს ხარჯები არ განიხილება კანონიერ ხარჯად, იმიტომ რომ მოქმედი კანონმდებლობა არის შეცვლილი და ჩანაწერი, რომელიც დღეს კანონში გვაქვს, მანამდე არ იყო. თუმცა ეს ჩანაწერი პარტიას უკრძალავს უსასყიდლოდ მომსახურების საკვების საქონლის მიწოდებას, გაცემას, შეთავაზებას ამ მრჩევლისას. ლა რისი იმედი გაქვთ ამ მიმართვის შემდეგ, რომ კონტრასტიზოს კონტროლის პარალელ, თუ ეს როგორც ვთქვათ, წეგან შალვასოველობა რაღაცა, ეს არის აუცილებელი საფეხური, რომ შემდეგ სხვაგან გადაიტანო, ვთქვათ, თქვენი
მიმართვა თუ საჩივარი თუ ჩვენ ამ შემთხვევაში ვფიქრობთ რომ კონტროლის პალატა მიმართავთ კონტროლის პალატას ასევე მიმართავთ უწყებათა შორის კომისიას ამ შემთხვევაში ამ ფაქტით დაინტერესდეს კონტროლის პალატას კომპეტენციის ფარგლებში ვინაიდან ის მონიტორინგს ახორციელებს პარტიების დაფინანსების გამჭვირვალობას და დაფინანსებასთან დაკავშირებით და ვფიქრობთ რომ გარკვეულად მისი შესწავლამდე განახორციელოს ამ ფაქტის და რეაგირება კომპეტენციის ფარგლებში უნდა მოახდინოს და გონიათ რომ ის მოხდება თუ არ გონიათ ჩვენ იმეც ვიტოვებთ რომ ის კანონით მინიჭებულ უფლებამოსილებას გამოიყენებს და ფაქტებს შეისწავლის. ძალიან დიდი მადლობა. თუ შეისწავლის და რამის გადმოგიგზავნით, იმედია გნახავთ და ჩვენს მოვისმენთ რა დაადგინა კონტროლის პალატამ. ლელა ტალიური, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელი იყო ჩვენი სტუმარი და ბოლოს სულ ახლახან მატრიცას მიეწოდეს სამოყვარულო კამერით გადაღებული ვიდეო მასალა, რომელზეც ქუთაისის პარლამენტის ჩამონგრეული ფლიგელია გადაღებული და ირკვევა ამ კადრებიდან ირკვევა, რომ ჩამონგრეულია კედელი და სახურავის ნაწილი და არა ხარაჩო. ამ ვიდეოზე თქვენ უნდა შენიშნოთ ისიც, რომ თვითონ შენობაზეც კი მინების ნაწილი არის ჩამონგრეული. ხარისხი არ არის ძალიან კარგი, როგორც გითხარით, ეს არის სამოყვარულო კამერით გადაღებული მასალა. ეხლა ჩანს შუშები, მინები, ჩამონგრეული მინები ჩანს. მატრიცა კი ამით დასრულებულია. ტრადიციულად შეგახსენოთ, რომ შეგიძლიათ თქვენი მოსაზრებები და იდეები გამოგიგზავნოთ ელექტრონულ ფოსტაზე, რომლის მისამართ სამწუხაროებში კადრში ხედავთ. შევხვდებით ერთმანეთს სხვა ზუსტად 10 საათზე მეცხრეზე მატრიცაში. ნახვამდის.